Ძალიან მიხარია რომ კიდევ ერთი ძალიან მსხვილი კომპანია შეუერთდა პროექტ Checking Georgia, IG Mall-ს. მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა მათ იმისთვის, რომ გაიზიარეს პროექტი Checking Georgia-ს მიზნები, გაიზიარეს მისი მნიშვნელობა როგორც თავად კომპანიისთვის, ისე ქვეყნისთვის და მე კიდევ ვიტოვებ იმეც, რომ კიდევ რამოდენიმე მსხვილი კომპანიამ, მსხვილი მოთამაშე კერძო სექტორის შემოგვიერთდება ამ პროექტის დამთავრებამდე. Დიახ, IG Mall-ისთვის ეს პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც იცით, ხანძრის ინციდენტის მერე ევროპული სტანდარტების მიხედვით უკვე მოხდა აღდგენის სამუშაოები, ეგ ერთი და მეორე რებრენდინგი მიმდინარეობს. ახლა City Mall-ის სახელი წარსდგება ახალი გაფართოებული მაღაზია ტექსელით.